მომშვიდობის, მოგესალმებით ყველას. კიდევ ერთხელ არ დაიდარდო სტუდიიდან. ეთერშია რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის მურიკ სტუმარს, ახალგაზრდა, ძალიან ნიჭიერი მომღერალი ხვიჩა ხოჯავა. მოგესალმებით. მოგესალმებით თაკო, მოგესალმებით შემაყურებელს, მოგესალმებით შემსმენელს. საღამომშვიდობის და დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. ძალიან მიხარია, რომ დღეს ჩვენი გადაცემის ფარგლებში დავაპრემიერებთ ორ სიმღერას, რომელსაც ჩვენ წარმოადგენ. თუმცა აქვე მინდა აღვნიშნო ისიც, რომ ერთ-ერთი ბოლო სიმღერა ეს გახო დუეტი, რომელიც ჩვენ დავაპრემიერეთ ჩვენს ეთერში და ჩემს გადაცემაში დავაპრემიერეთ. ჩვენ რაღაც გარკვეული მიზეზების გამო ვერ მოახერხე მოსვლა, მერიკო კარტოზია იყო ჩვენთან მოსული და სიმღერა, რომლის ავტორიც ალექსანდრე ბასილაია და სიმღერა, რომელიც ყველა მიცის და ყველას უყვარს, ძალიან მაგარი ვერსია აღმოჩნდა და ძალიან მოთხოვნადია ჩვენს ეთერში, ასე რომ მე მინდა პირველ რიგში მოგილოცო აი ეს ერთგვარი წარმატება ამ სიმღერის და თავისთავად ასე ამოვნოა ის მომენტი, რომ დღეს ორ სიმღერას შევასრულებ ჩვენი შესრულებით. გვითხარი ახლა როგორ ხარ, როგორ განწყობაზე იმყოფები? რავი, შეძლებს და კვარად, ნუ დღევანდელ მოცემულობაში და დღევანდელ რეალობაში როგორ შეიძლება რომ ვიყო ოთ ძიმის პერიოდია, ისეთი ვითარებაა, რომ რა ვიცი, ვცდილობ, რომ დღეს საინფორმაციოზე რაც ხდება, ესეთი ამდენი ნეგატივი, ამდენი არაპოზიტიური ინფორმაცია და ამდენი დაღუპული ჯარისკაცები, დაღუპული ადამიანები, რა ვიცი, ვცდილობ, რომ მეც რაღაცა მეთქვა ჩემს სათქმელი და ერთ-ერთი სიმღერა, ამკაჩარკვიანი სიმღერა, მიუძღვენი ამ დაღუპულ გმირებს რა. ანუ ეს არის შენებური ვერსია, ხო, მასია და მოდი გითხარი, სანამ ამ სიმღერას მოვისმენდეთ, მე ძალიან მიყვარს ეს სიმღერა და ეს ბოლო პერიოდია, რაც უმია უკრაინაში, კი, საკუთხში რად ჟღერს ხოლმე ეს სიმღერა ჩემს ეთერში, მამუკას შესრულების იქიდან გამომდინარე, რომ კიდევ ერთხელ გავმეორდები და შენთან ერთად მშვიდობა უკრაინას, გამარჯვება უკრაინას და სოლიდარობა მათ. მოდი გითხარი, ასე მოიკითხოთ, მამუკა, დიდი სიყვარული, ჯანმრთელობა უსურვოთ, ბედნიერება უსურვოთ და მშვიდობიან საქართველოში და მშვიდობიან სამყაროში გვეცხოვრეს. კი ბატონო, გეთანხმები და მოდი გითხარი, სწორედ ამ ომიდან გამომდინარე გაჩნდა სურვილი. ამიდან გამომდინარე გაჩნდა სურვილი, ეს იდეა დამება და რაღაცა მოცემულობა, რაც მოგცას, რაღაცა თქვი მის ჩემს სათქმელი ამ ფორმით რა, რომ ვისე გოთმის აი ეს ახალი ვერსია, ანუ თქვენებური ვერსია ამ სიმღერის, რომ სტუდიაში დამზადდა. მარიკა კაცარავასთან ჩავწერე, მარიკას მოვიკითხავ დიდი სიყვარულით. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაახადო, იმიტომ რომ ეს გრძნობს ჩემ ხმას, ჩემს ტემპს და ზუსტად იცის რა მინდა, რა უნდა გამიკრა, რა უნდა გააკეთოს და ნუ ყოველთვის ყმაყოფილი ვარ და ყოველთვის ბედნიერი ვარ, რომ მასთან რაღაცა შეხება მქონია. ესე იგი, არანჟირება მარიკა კაცარავას ეკუთვნის, მისვე სტუდიაში ჩაიწერა სიმღერა, დაბალანსდა და ახლა ჩვენს ეთერში დაპრემიერდება ჩემს გადაცემაში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. მე ძალიან მიხარია, რომ გვესტუმრე და კიდევ ერთხელ მაშინ მშვიდობა უკრაინას. უკრაინას შვიდობა სრულიად სამყაროს და საქართველოს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში. ჩვენ გვაქვს კიდევ ერთი სიმღერა, რომელსაც ახლა დავაპრემიერებთ. ეს გახლავთ სიმღერა თბილისო, რომლის ავტორიც არის ალექსანდრე ბასილაია. კი, და მაჩუკა. როგორი ისტორია აქვს ამ სიმღერას, რომ გვითხრა და მოგვიყვე? მე რო ჩავწერეთ, მე ავედით ქალბატონ ლოიზასთან სახლში სტუმრად და იქ მოусმინე ეს სიმღერა, როგორც ეს საზოგადოების ცნობილი ეს სიმღერა არისო. და დამითმეს ასპარეზი. ფაქტორი საზოგადოება შენი შესრულებით მოისმეს ახლა ამ სიმღერას და შეიყვარეს. დამითმეს ასპარეზი, როგორც ნიჭიერ მომღერალს ესე მითხრა და ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ ესეთი ადამიანებისგან შეფასება, ესეთი ლეგენდა ადამიანებისგან შეფასება, აი ესეთი სიტყვები ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან მოტივაცია და ვცდილობ, რომ მეც ღირსეულად შემესრულებინა. ხო, იცი, ესეთი ადამიანების შეფასება და პლუს მისხსოვნას და ქალბატონ ლუიზას რო გაქვს საშუალება, რომ შეასრულო, ხო, უფლება, ეს ძალიან დიდი ბედნიერება არის, იმიტომ ყველას არ აქვს. არა აქვს ხო ყველას ბედნიერება. და ძალიან რთული ალბათ რომ ჩაეჭიდო, ხო, ამ სიმღერებს, რომის ავტორიც არის ალექსანდრე ბასილაია. ძალიან ძნელია და რა ვცდილობ, რომ მეც რაღაცნაირად შეძლებს და გვარად შევასრულო ეს სიმღერა
სანამ ამ სიმღერაზე ვისაუბრებდეთ, ანუ რომელ სტუდიაში დამზადდა და დავაპრემიერებდეთ, მე მაინტერესებს, აი შენ შემთხვევაში, შენ რეპერტუარში, შემოქმედებაში იყო ერთი პერიოდი, რომ რაღაცა აქტიურობ, შემდეგ არი რაღაც ხოლმე რაღაცნაირი პაუზა სავით, რატომ? და ეხლა უფრო მეტად გააქტიურებული ხარ და იმედი მაქვს ამ ტემპს შეინარჩუნებ. შევეცდები რომ დავიცვა ეს ტემპი, მაგრამ თაკო ხო იცი, ნუ ცხოვრება როგორია ხო, და ასე რომ ვცდილობ, ანუ სუ არ გონღერება ხო, მგონი ხო, ეხლა ალბათ მიჩუმეტეს არ გონღერება ისეთი სიტუაცია. რაღაცა მოცემულობა ის, რასაც სამყარო გვაძლევს, იმის მიხედვით ვცდილობ რომ იმ ფორმით იმ მომენტში სათქმელი თქვა რა, და ამ მომენტსაც რაღაცა ხასიათის განწყობაც და უნდა ის ყველაფერი, რაც სიმღერას და იმ ყველაფერს ჭირდება, და მის სუმახასიაზე ხარ. კარგი, ახლა გითხარი, აი რო გადაწყვიტეთ რომ ეს სიმღერა შეგესრულებინა, რომელ სტუდიას მიმართე და ვინ გააკეთა იგივე არანჟირება, რომ სტუდიაში მოხდა? ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო, იმიტომ რომ დათომ ჩემთვის იმხელა ემოცია და იმხელა სიყვარული გამზიარა, რომ ამ ურთიერთობიდან გამომდინარე მე შედგა ჩვენი ეს ურთიერთობა კიდე მუსიკალურ ნაწილში რა, და ყველანაირად გვერდში მიდგას, ყველანაირად ცდილობს რომ მე ის სათქმელი რაც მოთქვა ხარისხიანად და იმ მოწოდების სიმაღლეზე თქვა როგორც უნდა ითქვას, და ამისთვის დიდი მადლობა რომ მაძლევს რეალიზების საშუალებას და შესაძლებლობას რომ მე ჩემი თავი სწორად წარმოვაჩინო. კი, დათო ძალიან ნიჭერია და სხვა შეის მე ძალიან მომწონს ის სიმღერა რომელიც სახემ წარმოადგინა ბოლოს, რომელიც ექსკლუზივი სახით დაპრემიერდა ჩვენს ეთერში პირბად, ძალიან დიდი პოპულარობა და დიდი თანამგვერი. ეს მართლა არის ხარისხიანი, რაც აღსანიშნავია თავისთავად, შეიძლება ადამიანმა გააკეთოს ერთი ან ორი სიმღერა წელიწადში იყოს, მაგრამ ხარისხიანი ხო? და არა ყოველ დღე და ყოველ კვირა. მეც მაგზეზე ვდგავარ, მაგრამ ეხლა ვცდილობ რომ სხვათაშორის ისე ვთქვა რომ მე და შენც უნდა ერთი დუეტი კარგი სიმღერა და რასწორი ხარისხიანი ხო? ხარისხიანი და რაღაცა ძალიან მაგარ სიტყვით დარწმუნებული. კი, მეც ასევე დარწმუნებული ვარ და ძალიან მიხარია რომ ეს შენს საქმეს, შენს პროფესიას, ჩვენ საქართველოს შემიხმა ეს მის აგონებს და იმ სათქმელს იძახი, რაც ზუსტად უნდა ითქვას რა, და მე ვფიქრობ რომ ძალიან სუპერ საქმეს აკეთებ და ჩემგან რესპექტი. დიდი მადლობა და მეც ასევე ძალიან მიხარია ის რომ აი დღევანდელ მოცემულობას, დღევანდელ მომენტს ძალიან უხდება ის ორივე სიმღერა, რომელსაც ჩვენ დღეს შენ შესრულები დავაპრემიერებთ. ერთი სიმღერა უკვე მოვისმინე და მეორე სიმღერაც, ეს არის თბილისო, თან ისეთი ავტორი იყავს რომ შეუძლებელი არ მოგეწონოს, არ მოისმინო, არის სიამოვნო და პლუს ისეთ ადამიანმა იმუშავა ამ სიმღერაზე. იმდენი სიმღერა და იმდენი ღირსეული სიმღერა და იმდენი კომპოზიტორის წერილი ნამუშევრები არა, რომ რაღაცა ის სიმღერაც ვფიქრობ იმ დონეზე დაისადგურებს ადგილს რა. კი, ვისაც უყვარს სიმღერა და ვინ წერს და ვინც არის მუსიკოსი, ძალიან დიდი აზრი დევს ამ ძალიან დიდი ისეთი სიტყვებია და ისეთი ემოციურია, რომ თუ ჩაუღრმავდები და სწორად გაიგებს, გამგები, ვფიქრობ რომ ძალიან კარგი სიმღერაა. ასე რომ მშვიდობა ჩვენს დედაქალაქს, ჩვენ საქართველოს, მშვიდობა კიდევ ერთხელ უკრაინას და ორი ძალიან კარგი ისეთი ძვირფასი სიმღერით მოხვედი სტუმრად. რაღაც სიმღერები ახალ-ახალს წერ, მოვიტან თქვენთან რადიოში კიდე და პრემიერებ და ისიც კიდე ერთხელ გავიმორე და ხაზი გავსოთ რომ მე და შენ ძალიან მაგარი სიმღერა უნდა ჩაწერ. კი, ესე იგი სიმღერა შენ შეარჩევ. სიმღერა შენ შეარჩევ, პიარი შენ. კარგი, მადლობა. ბევრი წარმატებები მინდა გისურვო და მეც დაკვირ, შენ წარმატებებს გისურვო. წარმატებს უსურვო ამორივე სიმღერას. წარმატებას და მინდა რომ ყოველთვის პირველები იყოთ და ხართ და იქნებით თები ცხოვრება, სანამ ვიარსებებ და ვიქნებით. მადლობა და ღმერთმა ქნას რომ ყოველთვის გვემღერებოდეს და გქონდეს სურვილი იმისა რომ ვიმღეროთ. სურვილი უნდა იყოს და განწყობა და ემოცია. მადლობა. მეც მადლობა. ხვიჩა ხოჯავა იყო დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენი გადაცემა გრძელდება სარეკლამო რგოლის დასრულებისთანავე. Viber chart-ით დაგიბრუნდებით. ამჯერად კი მოვისმინოთ სიმღერა თბილისო, რომლის ავტორიც გახლავთ ალექსანდრე ბასილაია. სიმღერაზე იმუშავა დათო ფორჩხიძე, მისივე სტუდიაში ჩაიწერა სიმღერა და ახლა უკვე ექსკლუზივის სახით დაპრემიერდება არ დაიდარდოზე გადაცემაში რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. მადლობა კიდევ ერთხელ და ბევრი წარმატება.